ფედერაციას გაივლიან ყველა სხვა დანარჩენი კატეგორიის ბავშვები. Თბილისსა და ქალაქის სამაუწყებლო ზონაში ტელევიზიის ანალოგიური სიგნალი გაითიშა. 10 საათიდან საქართველოს ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა დაიწყო. რამდენად მზად ხდება ქვეყანა მაუწყებლობის ტიპის ცვლილებას? ნატა მახვილაძე არკვევდა და ის პირდაპირ ეთერში გვერთობა. ნატა, ცნობილია თუ არა, რამდენად აღჭურვილია მოსახლეობა სპეციალური აპარატურით, ანუ რამდენი ოჯახი დარჩა ქართული არხების გარეშე? ამ ეტაპზე კვლევა არ არის ჩატარებული, შესაბამისად ამ ეტაპზე უცნობია, რამდენი ოჯახი ვერიღებს მაუწყებლობას. სულ 300,000-მდე ოჯახი იყო ასეთი დარეგისტრირებული, თუმცა რამდენმა შეიძინა ეგრეთ წოდებული სეთო ბოქსები, ამ ეტაპზე მარეგულირებელს ინფორმაცია არ აქვს. როგორც ცნობილია, ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა შეეხება მხოლოდ იმ აბონენტებს, რომელსაც აქვთ ეგრეთ წოდებული ანტენები დამონტაჟებული სახლში. ეს არ შეეხება არც აკაბელო და არც სატელიტურ ტელეარხებს. ეს ჩვენ მომწერა გავხსნით ისტორიული ფაქტის, თბილისში გაითიშა ანალოგური მაუწყებლობა. შეგიძლიათ შეხედოთ, ეს არის ძველი ანალოგური გადამცემი. აი, ეს შეგიძლიათ ნახოთ უკვე ახალი ციფრული სისტემა, ერთად არის ახალი ციფრული გადამცემი, ჰედენდის სისტემა და მიკროტალური კავშირის სისტემა, რომელსაც ეწოდება კონკრეტულ საიტებს მთელი საქართველოს მასშტაბით სიგნალი და შემდეგ ხდება უკვე საიტებიდან რეტრანსლირება. ანალოგური სიგნალის გამართვა ეხება მხოლოდ ღია საიტო რომ აუწყებლებს. ეს განხლავთ ის აბონენტები, რომლებიც იყენებენ სახლის სახურავზე დამონტაჟებულ ანტენას, დეციმეტრულ მეტრულ ანტენას, ან უბრალოდ ეგრეთ წოდებულ სახლის ანტენას. სატელიტური ტელევიზიის მომხმარებლებს, საკაბელოს მომხმარებლებს და IPTV-ს მომხმარებლებს ეს რეფორმა არ ეხებათ, მათ შეუძლიათ არ იზრუნონ არაფერზე. ჩვენი ცხელი ხაზი 14-ე მოცი მუშაობს 24 საათიანი რეჟიმით. კითხვები შემოდის ნებისმიერი ხასიათის. გაითიშა ანალოგური მაუწყებლობა დედაქალაქის სამაუწყებლო ზონაში და ეს გულისხმობს არამხოლოდ თბილისს, არამედ მის შემოგარენსაც. ეს არის საგარეჯოს რაიონი, ქალაქი რუსთავი, მარნეული, კოჯორი, მცხეთა და მისი მიმდებარე ტერიტორია. მეორე ეს ზონა არის შიდა ქართლის რეგიონი და 9 ივლისს გაითიშება 10 საათზე იქ ანალოგური მაუწყებლობა და ეტაპობრივად 25 აგვისტომდე სრულად გაცი ფრულდება საქართველო. რამდენად ცნობილია, დღეს დილის 10:00-ზე თბილისის სამაუწყებლო ზონა გაითიშა, 9 ივლისიდან გაითიშება შიდა ქართლის ზონა, ხოლო 25 აგვისტომდე მთლიანად საქართველოში უკვე იმოქმედებს ციფრული მაუწყებლობა. რამდენად მზად არის ამისთვის როგორც მოსახლეობა, ასევე მარეგულირებელი, როგორც კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ამ ეტაპზე უცნობია, ვინაიდან არანაირი კვლევა არ ჩატარებულა, რამდენმა ადამიანმა შეიძინა ეგრეთ წოდებული სეთო ბოქსები. რამდენად ცნობილია, სოციალურად დაუცველებს ეს სეთო ბოქსები, უფასოდ ურიგდებათ, მან უნდა მიაკითხონ სპეციალურ ოფისებში, ეს არის საქართველოს ფოსტის ოფისები. მადლობთ ნატა, ეს ნატა მახვილაძე.